Республикури партиис еровнули крилоба Доналд Трампма помпезурат даасрула. Эс Америкис историяши президентис танамдеобазе цардгенили кандидатис ყველაზე გრძელი სიტყვა იყო. Ის 70 წუთი გაგრძელდა. Америкалебис гарда крилобазе სიტყვით გამოსვლის ტექსტი იმ პატარა ერებისთვის იყო მნიშვნელოვანი, რომელთაც დღემდე რუსეთის კლანჭებიდან თავის დაღწევა, ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნება და ნატოს წევრობა უნდათ. Ასეთ ქვეყნებს დემოკრატიულ და ეროვნულ ყრილობებზე იშვიათად ახსენებენ. Გამონაკლისი საქართველოს დიდი გულშემატკივარი ჯონ მაკეინი იყო. 2008 წელს, მაშინ როდესაც რუსეთმა საქართველოსთან ომი დაიწყო, სენატორმა პრეზიდენტობის კანდიდატობაზე წარდგენის სიტყვაში ამერიკელებს უთხრა: დღეს ჩვენ ყველა ქართველები ვართ. Today we are all Georgians. Ასეთ გულისამაჩუყებელ სიტყვებს 2020 წლის პრეზიდენტობის კანდიდატებისგან არ ველოდებოდით. Მაგრამ რუსეთის მიმართ მკაცრი განცხადება ირიბადაც და პირდაპირად საქართველოს თანადგომას ნიშნავს. ამერიკის პრეზიდენტს გულისყურით მოუსმინე: რუსეთის ხსენებას ველოდებოდი. 16 გვერდიან ტექსტში მან რუსეთი არც ერთხელ, ჩინეთი კი ზუსტად 16 ჯერ ახსენა. China would own our country. To Joe Biden-ი გამარჯვებს, ჩინეთი ჩვენს ქვეყანას დაეპატრონება. Dr. Phillips. Იმის გასარკვევად თუ რამდენად მნიშვნელოვანია ის თუ რას ამბობს ან რას არ ამბობს ტრამპი კოლუმბიის უნივერსიტეტის მშვიდობის მშენებლობისა და ადამიანის უფლებების პროგრამის დირექტორს დეივიდ ფილიპს ვესაუბრეთ. ნიუ-იორკელი ექსპერტი ამბობს, რომ ტრამპი ახლა მხოლოდ იმაზეა ფოკუსირებული, რომ ის მეორე ვადით აირჩიონ. Америка გააგრძელებს რუსეთისთვის სანქციების დაწესებას. რუსეთში ახლა ოპოზიციის ლიდერი მოწამლეს. ის თუ რას ამბობს ან არ ამბობს ტრამპი, სულაც არ ემთხვევა იმას, თუ როგორ იქცევა ამერიკის მთავრობა. დემოკრატიული და რესპუბლიკური ეროვნული ყრილობები პოლიტიკურ თეატრს გავს. დემოკრატიული პარტიის კანდიდატი ჯო ბაიდენი ტრამპისგან განსხვავებით ამერიკელი ამომრჩევლის წინაშე ბევრად მოკრძალებულად და სადად წარსდგა. ქარიშხალი ლორა, რომელმაც ლუიზიანა შტატს გადაუარა. აფროამერიკელების პროტესტები, რომელიც ამერიკის წამყვან ქალაქებს მოედო. კორონავირუსი და კლიმატური ცვლილებები. ეს იყო პრეზიდენტობის კანდიდატის სიტყვით გამოსვლის ოთხი მთავარი მესიჯი. მოქმედი პრეზიდენტისგან განსხვავებით, ვეტერანმა პოლიტიკოსმა ტრამპი და მისი რუსეთთან ურთიერთობა მწვავედ გააკრიტიკა. ბაიდენის პრეზიდენტობის დროს ამერიკის შეერთებული შტატები თვალს არ დახუჭავს ეგრეთ წოდებული ბაუნთის პროგრამებზე, რომლის მიზანი რუსეთის სპეცსამსახურების მიერ დაქირავებული ექსტრემისტების მიერ ამერიკელი სამხედროების ლიკვიდაციაა. არც იმას შევეგუები, რომ ჩვენს ყველაზე წმინდა და დემოკრატიულ ხმისმიცემის ტრადიციაში, რომელიმე ქვეყანა ჩაერიოს. World Policy Institute-ის მთავარი ექსპერტი ალონ ბენმეირი ამბობს, რომ თუ ბაიდენი პრეზიდენტი გახდება, ის მართლაც გაამკაცრებს რუსეთთან ურთიერთობას. Do you think that after 2016 election? Ხომარ ფიქრობთ, რომ 2016 წლის არჩევნების შემდეგ ორმა პარტიამ როლები გაცვალა? აბრაამ ლინკოლნის კონსერვატიული რესპუბლიკური პარტია რუსეთთან მიმართებაში სიმკაცრით გამოირჩეოდა, თუმცა როცა ჰილარი კლინტონმა არჩევნები წააგო, დემოკრატებმა ეს პუტინს დააბრალეს და მას მერე მის რეჟიმს მუდმივად აკრიტიკებენ. ზოგადად რესპუბლიკელების და დემოკრატების საგარეო კურსის სტილი არ იცვლება. აქ საქმე ტრამპის პერსონაჟია. ამერიკას ნებისმიერი სხვა რესპუბლიკელი პრეზიდენტი რომ აერჩია, ის სულ სხვაგვარ პოლიტიკას აწარმოებდა რუსეთთან მიმართებაში. მოდით ყირიმის მაგალითი ავიღოთ. ყირიმის ანექსიის გამო შტატებმა რუსეთს სანქციები დაუწესა. ამერიკის სენატი რომ არ ჩარეულიყო ტრამპის სანქციების მომხრე, სულაც არ იყო. ტრამპმა არ დაუჯერა სადაზვერვო სამსახურებს, რომლებიც შტატების 2016 წლის არჩევნებში რუსეთის ჩარევის უტყუარ ინფორმაციას ფლობდნენ. სანაცვლოდ ჰელსინკის სამიტზე შეხვედრისას ის პუტინს სიტყვაზე ენდო. არსებობდა ის ეჭვიც, რომ პუტინს ტრამპზე სერიოზული კომპრომატები ჰქონდა. მართალია კონგრესმა 2020 წელს ტრამპის იმპიჩმენტს მხარი არ დაუჭირა, მაგრამ ტრამპს დემოკრატიული პარტია და ლიბერალური მედია რუსეთის პრეზიდენტთან თბილი ურთიერთობის გამო მუდმივად თავს ესხმოდა. არსებობს მტკიცებულებები, რომ რუსეთი უკვე 2020 წლის არჩევნებშიც ერევა. მათი მიზანი ბაიდენის დისკრედიტაციაა. პუტინის ფავორიტი მაშინაც და ახლაც ტრამპია. Did you want President Trump to win the election? Да, я хотел, чтобы он выиграл.
მაგარი ბიჭია, ამბობდა ტრამპი პუტინზე. ძნელი წარმოსადგენია, როგორ უნდა შეაქო ადამიანი, რომელიც თვლის, რომ მე-20 საუკუნის ყველაზე დიდი ტრაგედია საბჭოთა კავშირის დაშლა იყო. Organizebuli sheshriloba, ase dainakha sabchota kavshiri ik tskhovrebisas Financial Times-is korrespondentma David Satterma. Kveqana sadats adamiani sitsotsles fasi ara aqs. Manam Machinch sistemaze jer tsigni da moguyanebit dokumenturi filmits gadaigo. Deliriumis anu psikhikuri ashrilobis da halutsinatsiebis saukunes sheadara man isdro da gasakverits araris rom is akhla Rusetshi persona non grata. In order to understand Russia, იმისთვის რომ მიხვდე რა არის რუსეთი, ან იქ უნდა იყო დაბადებული, ან უნდა იყო უცხოელი გამოცდილებით, ან დიდი წარმოსახვის უნარი. Სულაც არ აღვიქვამ სერიოზულად თუ რას ამბობს ბაიდენი რუსეთზე. Მას არ ესმის თუ რა არის რუსეთი. ტრამპმა კი იცის რომ თუ ვინმე გავიწროებს, შენ მას უნდა შეუდიო. თქვენ ქართველებმა არ უნდა მიაქციოთ ყურადღება ტრამპის რიტორიკას და ფაქტებს შეხედოთ. ტრამპი ბევრად მკაცრია რუსეთთან მიმართებაში ვიდრე მისი წინამორბედი. ბარაკ ობამა იქნება ეს უკრაინელი ხალხის მხარდაჭერა თუ სანქციები რუსეთის მიმართ. თუმცა განსხვავებული იყო ობამას პრეზიდენტობის ბოლო ორი წელიწადი, როცა ობამაც და ბაიდენიც გაცილებით კრიტიკულები გახდნენ რუსეთის მიმართ. 77 წლის ბაიდენი 47 წელია პოლიტიკაშია. თითქმის ნახევარსაუკუნოვანი პოლიტიკური კარიერის მანძილზე ბაიდენმა გავლენიანი დიპლომატისა და პოლიტიკოსის რეპუტაცია მოიპოვა მთელს მსოფლიოში. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ის ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში ნატოს გაფართოების დიდი მხარდამჭერი გახდა და ყოველთვის ღიად გულშემატკივრობდა საქართველოსა და უკრაინის გაწევრიანებას. Mr. White. Washington's Hudson's Institute's political and სამხედრო analysis center's director Richard White's აზრით, დღესდღეობით დემოკრატები უფრო დიდი ენთუზიაზმით არიან გამსჭვალული, როდესაც საქმე ნატოს გაფართოებას ეხება. რუსეთის აგრესია საქართველოს მიმართ ბაიდენის და ტრამპის ღიად დაუპირისპირდებიან, თუმცა მე ვთვლი, რომ დემოკრატები უფრო მეტად მიემხრობიან საქართველოს ნატოში გაწევრიანებას. მგონია, რომ თუკი ტრამპს მეორე ვადით აირჩევენ, ის შეეშვება რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესებას და პრინციპში უკვე შეეშვა კიდევაც ამას, და რომც ეცადოს კონგრესი მას ამის საშუალებას არ მისცემს. სანამ რუსეთის პრეზიდენტი პუტინი იქნება, დემოკრატიული თუ რესპუბლიკური, მნიშვნელობა არ აქვს, კონგრესი მაინც ანტირუსული იქნება. პრეზიდენტობისთვის ბრძოლა გადამწყვეტ ფაზაში შედის. 3 ნოემბრამდე სულ ცოტა დრო რჩება. ვინ გახდება ამერიკის პრეზიდენტი? ტრამპი? Charismatuli lideri, romlistvisats ar arsebobs politikuri tsenzura da romelits ghiad upirispirdeba liberalur medias tu veterani politikosi da dakhvezeli diplomati Joe Bideni. Rogor sagareo politikas gaatareben isini. Visi imedi unda kondes upro metad. Am kitkvaze pasuxi ertia. Amerikis sheertebul shtateps rusetisgan gansxoebit ertpirovnuli lideri ar khqavs. Ik uzenaesi konstitutsia. Prezidentis ukan dgas uzlieresi institutebi, senati da kongresi, rodesats agresori kveqnebi patara erebs uteven, demokratebits da respublikelebits ertiandebian.